Da bist du denn nicht? König Sacheli? Beni. Beni da diyeni. Söyle sesim onu. Da diyeni. Beni. Asagi? 37 metis. 37 metis. Zülis. Profesiya? Uqatsravat, me... Patientat armosu var. Հանց թույն գամ չիրդեպը արիս ասուխի էրդ կոնգրետուլ շեկիտ խոզ է, թու շեից լիմա։ Կիպատոնով, կերծու թրահագային տերեսը։ Հուգոր շեից լիմա, պանտազիը իսե գավի խիզի ենու, ռում Արմոսը խույս ունարի գամից լի էրոս։ Արդուշ էիլ մերտխըմ գիրեմ գայի մեորը տեղջը գիտխա։ Հոգոր շեից լիպա, սակութարի պանտազիս գաղիզիան է պիտ, կավզարդոց արմոսը խույս ունարի անովա։ Հրնամետրով է պսիքոնելիտիկոս մակիտխոս է կոնգրետ ուլի պասուխի արգաչնի է։ Կին է պրայմ է կոնեբրիվի սավար ջիշու արսևումս։ Արա, սավար ջիշու իսիքնեմա թու հիալով աստաս դեպիտը Պիկտադենաս սասուրվելի մի մարդուլ է բիտ ծարմարդավտ։ Կասակի բացլապարոգով։ Մայն սրա պրապեսի իզպրտան դեպետ թու սայդում լորարիս։ Բաշեմ զդավզդեղ։ Չավ իսխանաշի։ Հեպշիր ումար գադայի չեխում։ Կարգա ձանդրիտ։ Գիսմ է։ Եախու էպի գասից խով է։ Եախու էպիչ իրնախուզ է, խով։ Հոչ իրնախուզ է, խուչ է սամետի։ Հով, իծի ոտսու չի գիկն էպի։ Amor, I'm sorry.
ზა? შენა, ერთი გაზის მილი შეამოწმე, სუნს უშვებს ხოლმე. ჩანქია. დღეს მომიყვანეს, აქ უნდა ვიცხოვრო. ხოლო შოპირო. ხო კაცის მაინც მოგერიდოს, ბიჭო. ვინ არის აქოს? ესა ნაკლულ ბალანს გვიყენებ, არა? შენი ძირო მაგ ბალანებს გაზი აკლია. როდესაც მაძლევენ ის მომაქვს. როგი თან წადი და იმ ხალხს ღრენი წაუღეო რა, მოიტან. ეს მეყოლე. როგორი ეძახით? იაჰოები, ხო? ეგენ მოიფიქრა. შენ არ მომამაც მოვიჯერმა. ნენე, გაფიცებ თუ იცოდი, ლომს 40 კვირი რომ აქვს. რა? ლომი რა ჯიგარია, აზე ხარ 40 კვირი ქონია. ბაზიანი მომიგო. დადიანს ვახლავარ. როგორ გიკითხო, თავადო? არ ამიშებს. ხო გითხარ? ლომს 40 კვირი აქვს, ვებს 30. აკლემს ავის კითხოთ. რამდენი კბილი აქვს აკლემს ავი? რა იყო ბიჭო, რა ამბავია?
რამდენჯერ უნდა გითხრათ, რომ ეს ოთახი თქვენი საგულაო არ არის მეთქი, ა? რას მე გიგითხარით, გააკეთეთ? ძველი ბალონები გადატენეთ მეთქი, რომ გითხარით? გადატენეთ? ა? აი ხო რამ გაგაცოფა დღეს ყველა. მოდიდან უგაცოფდები რა, სოროში რა. ორჯერ დავიმანე დღეს ხელები. საყელო ნახე რა. ავი სახში უნდა წავიდე. ხელი ვიხრძე. თქვენ სახალპორტი ეს იდიოტის სახე აქვს. ეს შენ საჭმელი. მაციორში შეალაგე. სადიყავი? ცელოფანში ჟურნალი დევს რენი. ცელოფანში ჟურნალი დევს მეთქი, რენე. მოდი რა განახო. ეს ბაბუა ჩემი არ არის? იცოდი ეს ფოტო? არა. აი ილია ჭავჭავაძეც აქ არის. ნახებები არა ლამაზი. აი ზულოშებიანი ვინ არის? ეს ალექსანდრე დადიანი.
ბაბუის ბიძა და მთხოვლის ერთი იყო. მაგან რა ქნაიცი? რა? ეღას გლეხსახეში შეუპურთხებია თურმე მაგისთვის. მაგას კი ის გლეხი ადგილზე მოუკლავს ხანჯლით. მერე თურქეთში გაპარულა, რომ არ დაეჭირა. ეს საიდან იცი ეგ ისტორია? ავას არ მიდუღებ. ერთი წუთი ბატონო, ეს საქმე მაქვს თქვენთან. ამის ამბავს საღამოს გაგიყვეთ, მოგახსენე. აქ ყველაფერი რიგზეა. და ლექციაზე მეჩქარება სტუდენტები მელოდებია. მე აუცილებლად გინახულობთ. სკეთება ფილმების ყურებით არის სწავლება. ჯერ ფიქრი გერჩივნოთ და მერე სხვა დანარჩენი. ფიქრის დისციპლინა ჩამოიყალიბეთ. საკუთარ დემონს დაუგდეთ ყური. უნდა მას საერთოდ კინოსკეთება თუ არა. და კიდევ ერთი. თუ გინდათ რამე ფასეული შექმნათ, იყავით ამბიციური. ამბიციის გარეშე კინოში არაფერი გასაქმებთ. ამბიციამ შეიწირა კაცობრიობა, ბატონო რენე. ეგ ვინ თქვა? თავად ბრძანეთ წინა ლექციაზე, ჩავიწე. საკუთარი აზრი ჩამოიყალიბე მეთქე, ხუტა. ბატონო რენე. ნება მიმოძეთ წარმოგიდგინოთ ჩემივე მოთხრობის ჩემი ბური სპექტრი. მედიება. ასიზამ ჩემო კარგო. აწიბალე ჩვენი ჯერის დადგება. ადვილად თუ მიიცვალა. თავის სამხრებუში უპოვი ერთსა სოდავი. სკამზე იზდა თურმე თვალებ დაჭრეტილი და იცინოდა. ერთმა აცხონოს მისი სული. ამენ. ბატონოია. წედარს მეხიწიდეზე, ჭილები დააჭრეს. ისეთი ჩუჩქიანი გონდა რომ შეუძლებელი იყო. რასაო, ქალბატონოია? უი მე, ხმერთო ჩემო, რა მკრეხელობა? იმ ღამით წვიმდა. მამა როსტომი ქალაქის სასაფლაოზე დაკრძალეს.
მეტაფორთან ვდგები, როგორც გითხარი, აიე. და ნუ დაწანწალებ იმ შენ ბიჭორებთან ერთად. დადე. დროზე მოდი. Ne da diyor ne sen? მე პასუხე, ავი! რა იყო, რა ამბავ? შეკვეთა არა, გვაქრამე. რა დრო შეკვეთა, ბიჭო, ძინავს ქალაქს. კაცო, ჩვენ ხოვე რა. იცი, ასანთი ხომ არა გაქვს? აუ, ოშა, ოშა, ხო. მო. თუ რამეა? ხო, გეტყვი, აი. ბავი. პუდრამენდა. შუმათ რა, ბიჭო, შუმათ რა.
აი, არავინ არ არის ოფისში, ავი. გუდა რა დგინა, შენ რა დროს ადაიც, ხე? არა, დღეს მინდა. დღეს რა ხდება, არა? მოვინათლე. მოვინათლე. რას ნიშნავს მოვინათლე? მე მე რა ზიგავ ბიჭო, რა. აი, მომერა პუდრა რა. აგი ძადი ტუალეტში და მოაგრა. Пирутровы мовидне. Дрозекен. Радс гинда суло да гуло. Ис ки ара тредис бульйони кондат. Тредис. Тредис бульйони ту гичами, ави. Рене. Капицеп тредис бульйони ту гичамия. ჰავი. ბიჭო, რა გაგვიტრაკეთ ამ თქვენი ტრედის ბულიონი? ხო. ხე დაუწე რაღაცას, არა? ესე მე რომ კითხო, ტრედი მაგალი საზღარი ფრინველია რა. მაგის ბულიონი რა უნდა იყოს? მოკლედ, ეს ორი ბულიონი. ორი ბულიონი. აი ეს ორი ბალონი უნდა მეიტანო მაგის ამაზე რა. აი თქვენი შეხედვარე აი ამ ოფისის დედა მოთხან მე რა. ვერმიცანი ჩვენთან გაზი რომ მოიტანე იაჰუებში ბიჭრო მეჩხუბე ხო მერე არაფერი გზაზე მოდიოდი და უცბად შენი მანქანა დავინახე გამოსეიდნე რა დაჯი აქ საიდან გაჩნდა? ციდან ჩამოვარდი. შენ რა ქვია? უჩა. უჩა? უჩა. უჩა. უჩა.
ზუსტად ესეთი მანქანა ყავდა ჩვენ სოფელში, აღარ. რა მოგივიდა, ე? ეს რა არის, ბიჭო, მოიწმინდე. ეს ღების ისლებს რო ახველება რა. ე, უჩა. უჩა. სულ ეგ იყო შენი ვიზიტი. ეგ არაფერი რო დაგახვალა მე რა. უჩა. გესმის, ე? ის ეს დილობიანი ხალხი ეგრე არ იქცევა, გაიგე? თუ მოხოდი და მთხოვე მაკატავეს ადგარ ვიხარ. ესე იგი არ გაზიზღები? თან რომ თხოვ მაკატავებ? დაჯექი მეთქი, ხო გითხარ? ზუყურებ. დროს რა შედავა იმაზე? ო მერე? мама ჩემს გავს. мама შენს? მორ ჭიჭა მას? არა. ხო, იცი როგორ მოკდა мама ჩემი? როგორ? ხავის სახლში ბრუნდებოდა. там თვალი იყო. ქარე წვიმდა. როგორც ფეხი აუცურდა და გუბეს ჩაიხჩა. მე ტრაქტორმა გამოიარა. ვერ შეჯდა და ტრაქტორის კინის პრობლემა ხერხი მალი დაუმტრია. ოო. სოფლელი მარდა მარხის მამაჩემი. ბილწი კაცი იყო და მდინარეს გაატანეს. რომელი სოფლიდან ახა? შენ არ გეცოდინება. სოფელი ბაო, იცი? ბაო? ქალაქში ვინ ჩამოგიყვანა? არავინ. მანქანები ჩაქშეს და გამოგუშეს. ომი იწყებოდა და გვითხრეს. აკოვნეს საშიშია. ტი აჰუებში ჩაგასახლეს? ხო. და აჰუებში რა ხდება ახალი? რა უნდა ხდებოდეს? რას მეკითხები? ძირა მე აქ ერთი წუთით ჩემ მეგობართან უნდა შევიდე. შედამელოდები? დაგელოდები. შეიძლება რადიო ჩართო? მე ჩართე. ბატონო ექთიმე. გამარჯობა. გამარჯობა. თომა სახშია? კაი, ნახე. რომელი ხარ? დროება ხო არ დაგირღვიე, თომა? რენე. გუშინ მომიტანე შენ წინი. ო, ეს რა გამომიგზავნე, ბიჭო, თავს ვეღარ ვარ. ხო და ნუ დაანებებ. მეორე დღეა ზივარ და მკითხო, თომა. მადლობა უნდა გითხრა. მადლობა და კიდევ ერთხელ მადლობა. არაფერს, არაფერს. გუშაო? ო, აგეთ ვიყავი და ვიფიქრე შევალ ნახავ. წიგნი თუ მიუტანეს? კაცრავ ფეხზე რო ვერ წამოგიხდი, აი
წიგნის ტყვეობაში. არა უშოს. გამარჯობის სათქმელად მოვედი. მეტი არაფერი. ყური დამიგდე ახლა. ეცა. აი. ირგული ვერაფერს ვჭრეთ. წყდიადის გარდა. რა ვიფიქრო? ვიფიქრო რომ არარაობა ვარ. თუ ვიფიქრო რომ მერტი ვარ. როგორ არის? პასკალი არის ჩემი ძმა. შეჩავიდა. როგორ მსგავსებაა? ჯვარსა და საფრთხობელას შორის. არა. სამთავში ოდესაც სივა და მდინარე იყინება. იხვები სადმიდია. რასიც ინი. აი როდესაც სივა და წყალი იყინება, იხვები ერთ ღრმად ჩაის უთქავენ. წყალში ყვინთავენ და გაზაფხულამდე იქ ცხოვრობენ წყალქვეშა. თევზებთან ერთად. გაზაფხულამდე? და როგორ? გაზაფხულამდე ჩასუნთქულები ცხოვრობენ? ო, რა იყო რო? შე რამდენი ხანი ძლებ ჩასუნთქულები? გაზაფხულამდე გაძლიერ? რავი. მიდიება. ვაიმე, რაცი ერთობა. უშენო. აუ, ეს დარე კეთადვე. დარე კეთადვე გაძლიერე გამი. რაცი ერთობა. უშენო, ვაიმე. ძურვა, ვაიმე. ვალე ხარდო. ე, ბიჭო.
გავაკეთო ახლა. ეს გაზის ბალონზე მშობუქი ხარ ხო? რა რა ნორმალური ხარ? დამსწრს. გაზის ბალონზე უფრო მსუბუქი ხარ. ღმერთო ჩემო, რა არა ნორმალური. არ უნდა დამეჯერებინა შენთვის. დედასოფელში უნდა წაგვეყანა და იქ უნდა დაგვესაფლავებინა. თანდილაც ისე მოუვლიდა საფლავს როგორც საჭირო. კარგი რა მეკი, კოჭლი თანდილა რისი მომლელია. ნუ ეძახი იმ ადამიანს კოჭს რე. ხეიბარი უკაცრავად. დედა აქ უნდა იყოს ჩვენთან. მალე ჩვენც იქ ჩავალთ და ასე. მოსულელობ რა რენ. იმ ფოტო სატანა არ მოქვს. რა უნდა შენი ბავშვობის ფოტო სასაფლაოზე რენე? მე თუ შენი რე ფოტო. ხუთი წლის ვარ. სხვათაშორის იმ შენი თანდილას გადაღებულია. კი, მაგრამ სასაფლაოს ქვაზე. აქ უფრო სიმშვიდეა. უფრო კომფორტულად გცნობ თავს. წევარ თუ ჭრეთ. უამრავი ჭიაღუ ამახვევია თავს. ყველა თავის წილს ითხოვს. კიდე ჩიჩი აღარ შემჩაძვალს. Dante Santa. Le même hôtel se sont sorti son connecte mais.
ამის გაზეთიდან გაწუხებთ. ისმეთ. ორიოდე კითხვა მაქვს თქვენთან. დიახ. აგარ უკვე 20 წელიწადია რაც თქვენსა და საზოგადოებას შორის ომია გაჩაღებული. თქვენი საზრით, როდამდე შეიძლება ამ ბრძოლამ გასტანდოს და რა შედეგებს უნდა ველოდოთ? ძნელი სათქმელია. ყოველ შემთხვევაში არ დამშვიდები მანამ სანამ ისეთ ძადმე მიიღებთ როგორც ვარ. ჟუჩკარი რა. აჰა, არა. გამოსწორებელი მიზანტროპი გზანტებით ბატონო რენე. თქვენი საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩამახვამ აბსურდია. შენგან მოკითხვა გადავიცი ბოსიფერს. ვიცი რა მისხარ. ეგ ნაბიჭვარე აქ მომითრია. მაინც მოხვედი არა? გამარჯვით. იქ არ ცხოვრობ შენ? ხო. ჩაის დალევ? დავლევ. Ah.
დადიღავით ამ ნახანს. ანუა, შენ გეკითხები. ძესვა და კითავზე ვაცა. დუღდა. წეული ნაღები რომ არ გაქცეული. აგი მომარჯეს. რა არის წალდიდობა გვაქვს? მილიონჯერ უთხარით რა. შეცვალეს მეთქი სახურავი. შეცვალეს? წუხელ ხარ მომგლიჯა. მოგბესდა ამ ქაქში ქეკვა, ა? ავი. ერთმა რა თქვა, იცი? Fuck the job. ეგ ვინქა? ჩალიკო ბუკოვსკი. იცი ეგეთი. რას გეტყვი, იცი დადია, ნო? შენი ქაქი შენ თუ შეინახე. შეგიძლია გაიზეერდა ყოფნა თუ გაღიზიანებს. შეკვეთები მაინც არ აგო. Ես միշտ եմ։ Դենդե։ Պրիվետ։ Լիշտ մոգիս արի։ Ես մոգատա ուեբ։ მოკატავებ. დაძე. შენ აქტიაქში წავალთ და წამალს ვიყიდით. მერე შენ იმ წამალს დალევ და კარგად გახდები, გაიგე? აი წამალი. კუში მარის პოლკაშკოთი. ეგ იმ სეგონა რო არ მესმოდა. თამარის უთხრა. ამბავ დიდგნის ცეცხლი არ წარია. ვინ დავშო? მე. ატრაკებიან ეგ შენი ექიმები. პოლიკლინიკის ექიმი რა იცის, ვირამდენი ხანი იცოცხლებს? აბა ვინ იცის? ვინ იცის? ვინ და განგება? შენც ვინ არის განგება? განგება ის კაცია კომბალს როთლის და ჭერში აწყობს. და ვინც არ მოეწონება, თავში ჩაცხებს. ე კომბლი არ არის? ო, ეგ არის. კომბლე განგება. რას მიყურებ ამ მორჩი? ივენ.
მოედით. ვაკეთოს ახალი ტანსაცმელი, ბიჭო. კი, აგარია. ეხლა მე შესახში წაგიყვან. და ჩემ საქმეებს მივხედავ. საცოში იაუებში? ეო, აბა. იქიდან გამოვიქეცი. გამოვიქეცი? ჰო, ჩემო ძმამცემა და იქ აღარ წავა. ე გასაგებია, მაგრამ მე საწაგიყვანო. წინი არ და გეტყვი. აბრო დაგები დიდი წვერებიანი ბიჭია, მოდი და იცი რა მხელა ძაღლიყავს. მართლა? ხო, ერთხელ ისაღი აუშვა და მე გამომეკიდა. გამოგეკიდა? ხო. მე რა ხედა? აი ამ ხეზე ოძები. ამ ხეზე როგორ ოძ? აი ეს ოდუნდა ხოდე? ხო, შემეშინდა. რა ძაღლი იყო? კაკაში მინაკაზე. ოღონდ. ვიროვით, იცი რამდენი ხალხი მოდის? ბავშვები, ძაღლები, მთელი ბაღი სავსეა. აი აქ ცხოვრობ. შემო. აი აქ ცხოვრობ. მოგწონს? არა უშავს. ენე გამოიხედე. გვინა ფოტოზე. ჩემი ძმა. შაშან გადავიღეთ ეს ფოტო სოფელში. რამდენი ხანია შენი ძმა არ გინახავს? რაც იქიდან წამოვედი. როდის წამოხვიდე? ერთი ორი კვირა იქნება, აღარ მახსოვს. ეგ რა არის? მაღაზიაში მოიპარე? რენე, მიპასუხე, რენე! გისმენ? მისამართი ჩაიწერე. არ მახსოვს რომელ ქვეყანაში? მაგის გულისთვის მაჯა საჭრია. გისმენ? ინდოეთში. ამიციის პანჯერა არ მესმის არაფერი. შენ პრობლემა არ შეგექმნება. აა ეს არ ჯობია. აი რა ცივა თო მაწი რა. ზეპირად ვიცი ეს ფილმი მოგიყვები. ამ სიჟორეზე იმითო წამომიყვანე ბიჭო რო შეგისმინო. ო რა იყო რა. არ წარმოიდგენ.
ისმე. თომა რაღაც მინდა გითხო. რა იყო? ქუჩაში ერთი პატარა ბიჭი გავიცანი. ჭლეკია და სისხლს ახვევს. საცოდაობა არა მაგის ყურება. მამაშენთან მინდა მივიყვანო. იქნებ წამალი დაუნიშნოს რამე. კი ბატონო. და ვინ ბიჭია? ვინ ბიჭია? ჰა. ეს უპატრონოა. უჩაქვია. ლერწმისელი. ლერწმისელი. ო. გეუბნება რა მასები ვარ. ლამაზი გვარია. პოეტური. მაგის ძმა მოკლეს ამასთან ერთ იაჰუებში. ტელევიზორმა წაჩვენა. ხსენე რა მე? ასე ვერ მომდევარ ხსენე. თუ გასასინჯია ეგ ბავში მოიყვანე და ვაჩვენოთ მამაჩენ. თომა, ეხლა ან მომიყევი ეს კინო, ან ჩავწიე პანჯარა. თომა, წარმოიდგინე. ტუალეტში მოკლული იაჰუ. მიცელი ქონდა აფატული. ვალეჩი მოკდული მუცელა პატრული იაჰუ აჩვენეს ტელევიზორში. პოლიციას ზაღლის მიუყვანია. აა. ეს ტიპი მანქანით იყო და კვალი დაუკარგავთ. აა. ეგრე ჰაირიც გვაქვს და უსიკაც სუბუქი ვახშამი და საფა. კი ბატონო. იაჰუ. იაჰუ. საღამოში დავისა შენი გუნასამე. გამარჯობოთ. ჩვენი სანამდვედნიერი განა არის სადმეერი. ცირე დიდი ყველა ფლიდი ცუღლუტი და მანგიერი. ტრის არმცნობი მოყვრის მგმობი. გარეთ მხდალი. შინ ძლიერი. რა გვარტო მისე ხარ ჯაბუკო? ლერწმისელი ვარ შენი გუნასამე. ბაცამქვია. იაჰუე ბიჯიშის. ესენი ჩემი ამხანაგები არიან. ანუა და ნუგო. მისია გვაწევს კისერზე თავად. როგორ გისხრათ არს კიბიც. არ არის ქართველი არის შენ ერს. დღე
ესე რომ ცოცხალი იყო, ხელმეორე ჩაგიდებდნენ მაგნათელ შუბში ბერდენკის ტყვიას. ხო მართლაც, აქ ბოზბაში ისიან თითებს ჩაიკვრით. ჩვენის თანა ბედნიერი არის განასადმერი. იაუ! ავი, მიპასუხე, ავი. ისმენ. რას აკეთებ? შენ, სახლში არ ხარ? აგი მომჩილე. აუ, ცოტა დაბაცა, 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 დაბაცა. სადისპეჩერის უპატრონო ნუტოე ფაბესალა. თორე ვიღაცა რაღაცას მოგპარავს. დალი იყავა. საათია? წარმოდგენა არ მაქვს. ვიცი რაღაც. მასაშინელებს წერენ. ვიღაც სტუდენტი დაუჭერიათ მკვლელობისთვის და ნახე რას ამბობს. ოსმინე. ამონაწერი მკვლელის ჩვენებებიდან. მე, დავით ამაშუკელი, ვითხოვ რომ უკეთესი მომავლისთვის აწმყო იქნეს დარღვეული. და თუ საჭიროა რომ იდეას მსხვერპლი შეეწიროს, საკუთარ თავს ნებას მივცემ, რომ სისხლიც კი დაიღვაროს. საკუთარ თავს ნებას მივცემ, რომ სისხლიც კი დაიღვაროს. ბრიყვია ვიღაცაა. ეგეთი ბრიყვები არიან, მეგი. შავსამუშაოს როგორ ასრულებენ? ავი სამუშაო კი ის მისია, რომელსაც კაცობრიობა წინ მიყავს. გარკვეული მიზნისკენ.
ისმე. ბატონო რენე, ბავშვია თქვენთან მოსული. უჩავარო, ამოუშვა? ამოვიდეს. უჩა? აქ საიდან მომაგე? კონტა რომ ყავლობი და მისამართი გავიგე. ის კუდი უკან დავაბრუნე მაღაზიაში. არავის დაუნახე. ჩემო. ეს ბავშვი ვინ არის? ჩემ მეგობარი, ასე ვთქვათ. უჩა. ეს ჩემი და მეგი. ამ ბავშვს სისხლი რატომ აცხია? უჩხუმა კლანჭი გაკრა. წამო. გაიხედეს. შენ სოფელს რა ქვია რა მითხარი? ბაო, სოფელი ბაო დასავლეთში. ო, ინდოს ვიხსენები და ვერ გავიხსენე. ენე. დაი. ქენი ოფისში დიქფეთეს, ავის იმიტომ ეძახით რომ ავია. არა, ავი არის, აბესალომი შემოკლებული ვარია. აა. აბა გამოიცან, დღეზილიც ადვიყავი. დადიხავე. იყო შეტანა დინარეზე, დღეს უბრალოდ იყვნენ. ოჩა. რომ ნახეყანაში აჭრიან ქუდობის მაჯას, იმ დღეს მომითხარი. ინდოეთში. ინდოეთში? ხო. და როგორ აჭრიან? ო, ჩეულებრივი. დაგადებინებენ კუნძზე ხელს და ბაც აღარ არის შენი ხელი. აიყო ინდოეთში ხორ გადაწყვეტე წასვლა. არა. არც მეკირჩა. წამო, წამოთ ხე, წამო. ბატონო რენე, სალაპარაკო მაქვს თქვენთან. სტუდენტები მელოდებიან, ისაც დააგვიანე. მე ვხედავ რომ დააგვიანეთ, მაგრამ სალაპარაკო მაქვს თქვენთან. საათი გამიწრევა ბატონ რექტორი. სალაპარაკო მაქვს მეთქი. ხმას ნუ უწევ შეჭია შენა. რა? და цирკი მოგიწყვია. ოთახში შემოსმის წინ კარზე უნდა დააკაკუნოთ ხო?
შეიძლება აქ ვიღაცა ისეთი საქმით იყოს დაკავებული, რომ თქვენი გამოჩენა უხერხულობის გარდა არავის არაფერს არ შეძენს. თუ ზრდილობა არ გაძლევთ ამის საშუალებას. შენ გიჟი ხარ, დადიანი. აი ეს განთავისუფლეთ. კი ბატონო. რას მიყურებთ, გავაგრძელო. ამბავი ნაღებისაი დავაცაისა ლერწმისელისაი. ბატონი რენეც მოვიდა. თანდილას გამომარჯოს. ეს ახალგაზრდა ამას სოფლის არ უნდა იყოს. ქალაქიდან გახლა ჩემო ბატონო. მე რენე მქვია, ბატონო ილია. რენე დადიანი. ძალიან სასიამოვნოა თქვენი გაცნობა. ანდილ გისმე შენი ჭირიმე. საიცავი ისე. ემაგაღმართს რო ივლიანცი წამურის და ციქვია.
სინორზან ჩენჭილი. დადონებო, მე ვფიქრობ, არ გავასწრო რაღაც ორი წელიწადი და ეს შავჭირად წოდებული სოციალ-დემოკრატები ფიქრობ ჩვენამდეც მოაღწევენ და აი მაშინ შენ მიშველი. აი სწორედ მაშინ გმართებს ქართველებს გონის ხმიერება და თუ გნებავთ ერთ მუშტად შეკრა. ერთ მუშტად შეკრული ქართველები. აბსურდია. ხომ არ აჯობებდა? თემა შეგვეცვალა ბატონო ყარამანა. ისე თავად ჭავჭავაძეს რო კითხო ქართულზე ბილწი დაუღირსი არ შობილა? ჩვენისთანა ბედნიერი განა არის სადმეერი არის მქონე არის მწოდნე მომაგეს რამ ხალხმა წავით. ქანამ ძინვალება დასვალდებით დასვალდებით ქანამ ძინვალება ხოლმე ქანამ ძინვალება. ძველებული ტუჟური და ეგრევეს როლა ატეხეს. მე ეტლე მოიტაცე და გაიყვანეს, წაიყვანეს. რადმე დაწევა მინდოდა, მაგრამ თავადი ვეღარ მივატო, რა შეიძლება რაღაც მაგარი. იო! რომელი ხარ მანდა? რა არის? რა უნდა მინდოდეს რა? დასახვეტია ეს ოხერტიალი. შეიკიებე სად გაგჩერებია იმ მანქანაი. ნახი ამასა. შენა ბიჭო, არ გეყურება, ა? კიდე დითხანს უნდა ვიტყია ხა? რა გინდა რა გამიტრაკე საქმე? ბიჭო, კი არ გაგიტრაკე მაგრამ ამოედა რო უყურებ არა? კი. ამაი არ უნდა დაგვაი? მე რა? იმრა გავსა ბიჭო, გადაყრაი არ უნდა?
Куча! Вин гнеба сахалгазрда. Ак ერთი патара бичи схоробда. Уча. Имас везеп. Амоиге хна არ მისმის. Патара бичи уча, имас везеп. Аравитари патара бичи уча ак არ ცხოვრობს. მე გაზი მომაქვს ხოლმე თქვენთან, გაზი. გაზი. ჩემი თვალი თქოს ნანახი, დერეფანში აქ თამაშობდა ხოლმე. აქ მარტო მე ცხოვრობ, მეტი არავინ არ ცხოვრობს. შეას მეულები. რო უჩას აქ საერთოდ არ უცხოვრია? მეოცნაურად გამოიყურები თავად. გლობუს. შენ ავტობუსზე არ მუშაობდი? ხო? დასავლეთის მიმართულებით. ხო? სოფელი ბაო, იცი სად არის? სოფელი რა რა თქვი? ბაო. ავი. მე აქ აღარ მუშაობ. როგორც დამირეკავთ. შვიდობით. რენე! სასახვედი, ბიჭო. ბოს რა უთხარ, როგი გითხავს? საწავიდე? რას მიყურე? ვერ გავიგე, ა? რო გითხარი, ძველი ბალონები გადატანეთ მეთქი, გადატანეთ? რა გასიხარ, კაცო?